ხდებით ესე გიურთიერთობას და აი ახლა ჩვენ გველოდება ძალიან კარგი ახალი სიმღერის პრემიერა ჩვენს ტალღაზე. გვესტუმრა ესე იგი თქვენთვის საყვარელი მომღერალი რომელიც თქვენ ძალიან გიყვართ, მისი სიმღერები ყოველთვის ლიდერობს ჩვენს ტალღაზე და ფაქტურად მე ვფიქრობ, რომ ეს მისი სახლი, იმიტომ რომ საკმაოდ ხშირი სტუმარია ჩვენი. ეს გახლავთ დათო კენჭაშვილი. დათო, მოგესალმები. მოგესალმები. მშვიდობის და აქვე ესე იგი მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი რიგით მეორე სტუმარი, მშვენიერი ქალბატონი, რომელიც იმყოფება არდაიდა დოსტოდიაში და მე ძალიან მიხარია, რომ ეს ქალბატონი დღეს ჩვენი სტუმარია და ის რომ შეიქმნა თქვენი ერთობლივი სიმღერა. ეს გახლავთ საოპერო მომღერალი, სოპრანო თეო დვალი. მოგესალმები თეო. მოგესალმები. როგორ ახარ, როგორ განწყობაზე იმყოფები? მადლობ, ძალიან კარგად და მიხარია რომ თქვენთან ვარ. მე ძალიან მიხარია ის რომ მომღერალი ანუ მოღვაწეობს იტალიაში და სხვადასხვა ქვეყნებში ხომ ასეა და ის რომ შენ საქართველოსში ხარ და ის რომ გვესტუმრე და ისტუმრე ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას არ დაიდარდოს. მე მოხარული ვარ და რაღაც თქმა უნდა ორმაგად მოხარული ვარ იმით რომ შეიქმნა ერთობლივი სიმღერა რომელსაც თქვენ ასრულებთ ერთად, ხო? ანუ დათო კენჭაშვილი და თეო დვალი. მოდით აი ახლა ამ ახალ სიმღერაზე სანამ ვისაუბრებდეთ, მე ჯერ მაინტერესებს დათო შეხوار გეწინება ხა რამოდენიმე შეკითხვა რომ დაუსვა ჩვენს ტომას, ჩვენს შენიერ ქალბატონს. კარგი, ჩემოდავით. მოკლედ გადავინაცვლებ თეოსთან და მაინტერესებს ანუ რა ასაკიდან წავედით, ასე ვთქვათ, საზღვარგარეთ, რამდენი წელი არაც იქ მოღვაწეობ და რამდენად ხშირად ახერხებ ხოლმე რომ საქართველოში ჩამოხვიდე. ცოტა ახლოს რომ ვისაუბროთ მიკროფონთან. ისეთ კონსერვატორიის კონსერვატორია არც მქონდა დამთავრებული, როდესაც გავემგზავრე იტალიაში და უკვე შემდეგში იქ დაიწყო ჩემი, ასე თქვა, ჩემი კარიერა. ანუ რამდენი წელი გამოდის? ბევრი. არც ისე სხვათაშორის, მაგრამ სიმართლეს ზუსტად არც მახსოვს, მაგრამ ნამდვილად ძალიან ბევრიც არ არის. აჰა, ძალიან ბევრიც არის. და მიხარია რომ მაინც რაღაც დროს ყოველთვის ვახერხებ და ყოველთვის თუ ვთქვათ რაღაც ერთი კვირა მაქვს. ანუ ოჯახის წევრები საქართველოში ყავს, ხო, როგორც მეუბნები? მე იყავს ყოველთვის. ერთ-ერთი მიღვა აღნიშნე კიდეც, რომ ჩემს ოჯახის წევრებს უყვარდა, ხო? არ დაიდარდა და უსმენელი. ძალიან, ძალიან. ჩაიფიქრე აქვე, ჩაიფიქრე. შეხო პირველად ხარ არ დაიდარდა. პირველად სტუდიაში და ამიტომ ჩავიფიქრე, სულელი მეტი მაქვს ამიხდება. ჩაიფიქრე თან დღეს არის ძველი ახალი წელი და ეს ახალი წელი ნაღდი არისო. დღეს ესე იგი მთელი დღეა ვარკვევ, რომ რა საჭიროა ეს ორი ახალი წელი თქო 31-ში და შემდეგ 14-ში თქო და თუ იქნებ შენ მაინც გვითხრა. ემზადები ძველი ახალი წელი თვის როგორია ის განწყობა? მაგას რომ არ მოგატყუოთ, არ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აბა რა საქ და თო მნიშვნელობა ცხოვრებაში? როდესაც ადამიანი ბედნიერია, მისთვის უახალი წელია და ეს ადამიანი პოზიტიურ განწყობაზეა, ყოველთვის ბედნიერია და ყოველთვის არის მისთვის ახალი წელი. ასე რომ ყველა ესეთი დადებითი ადამიანისთვის ყოველი წელი ახალია. მე სტაბილურად რო არ მოგატყუოთ, წინა საახალწლო განწყობა არ მაქვს. ჩაულებრივი დღე არის ჩემთვის, მაგრამ როგორც ყველა, ანუ როგორც ყველა აღნიშნავს, ალბათ მეც ისე აღნიშნა, ოღონდ რა თქმა უნდა ოჯახში. ოჯახის წევრებთან ერთად. კარგი, შემდეგ არ გეკმო თქვა იგივე გასვლას გარეთ მეგობრებთან? არსად. არსად იქნება სახლში ესე იგი. კარგი.